ოცნების ახალი გეგმა, რომლის მიხედვითაც მათ პარლამენტში ცარიელის სკამები ოპოზიციით უნდა შეავსონ. შაბათის ფორმულას ინფორმაციით ქართული ოცნება ყველაფერს აკეთებს ამისთვის. კერძოდ, ახალი გეგმა ასეთია. ოცნება დასარეგისტრირებლად ამზადებს კანონ პროექტს, რომლის კანონად ქცევის შემთხვევაში შესაძლებელი იქნება საარჩევნო სიით პარლამენტში მოხვედრის გაუქმება. ანუ ახალი კანონით ოცნება შეძლებს ოპოზიციური პარტიის სიის პირობითად 69 ან 100 წევრი შეიყვანოს. ისინი, ვისაც საზოგადოება ნაკლებად იცნობს და ვისი გადაბირებაც უფრო მარტივია. ამ გეგმის სისრულეში მოყვანა მათ სავარაუდოდ არ გაუჭირდებათ, რადგან მართველი გუნდი პარლამენტში 90 დეპუტატითაა წარმოდგენილი და ამ კანონ პროექტს მარტივად ყოველგვარი წინააღმდეგობის გარეშე მიიღებენ. ქართული ოცნება ოპოზიციის პარლამენტში შეტყვების ახალ გეგმას ამუშავებს. შაბათის ფორმულამ გაარკვია, რომ მართველი პარტია უახლოეს მომავალში საკანონმდებლო ინიციატივას დაარეგისტრირებს, რომელიც პარტიულ სიებს შეეხება. თუ ახლა პარტიული სიის ჩახსნით პარლამენტის კარი ოპოზიციისთვის საბოლოოდ იხურება, ამ ცვლილებების შემდეგ ეს ასე არ მოხდება. ქართულ ოცნებას მიეცემა შანსი ერთპარტიული პარლამენტის იმიჯი დაარღვიოს. შაბათის ფორმულას ინფორმაციით ოცნება კანონში სიებთან დაკავშირებით ცვლილებებს შეიტანს და შემდეგ ოპოზიციური პარტიების სიაში მოხვედრილ ადამიანებთან გარიგება შეეცდება. ამ გეგმის არსებობას მართულ გუნჩი გვიდასტურებენ. ცდილობ და ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ რაც საზოგადოება მიიღო გადაწყვეტილება, ის გადაწყვეტილება ასახული იყოს პარლამენტში. პირადად ჩემთვის ძალიან სასურველი იქნება, თუ ეს რისკი, რა თქმა უნდა, უფრო გამბრალდება და მეტი ოპოზიციური ნაწილი იქნება წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში. ჩვენ ვათვით ცნობიერებთ, რომ იმ ამომრჩევლის ხმა, რომელმაც აი ძირითად ოპოზიციურ პარტიებს მისცა დაუჭირა მხარი, რა თქმა უნდა, არ არის პარლამენტში წარმოდგენილი და ეს თავისთავად არის ჩვენი ზრუნვის საგანი. არ შეუწყვეტეთ მანდატები სწორედ იმის გამო, რომ თქვენ გაქვთ სამუშაო ბევრი მათთან, რომ შემოვიდნენ საკანონმდებლო ორგანოში? დიახ. თუ ამ განცხადებების ლოგიკას გავყვებით, ხელისუფლება ოპონენტებს ისევ პარლამენტში ელოდება, თუმცა საკუთარი დღისასრიგის გათვალისწინებით. დღეს ქართული ოცნების წევრებს ვკითხეთ, ცდილობს თუ არა მართველი გუნდი ოპოზიციისთვის ახალი ანკესის გადაგდებას, ოღონდ იმ პოლიტიკოსებისთვის, ვინც პარტიული სიის დაბალ საფეხურზეა. გაქვთ თუ არა მოლოდინები, იმედები, რომ ისინი დაიკავებენ თავიანთ სავარძლებს პარლამენტში? ეს მოლოდინები გაქვთ? მე მგონი, რომ საღი აზრის პირობებში ეს მოლოდინები რეალიზებადია. ამ ეტაპზე, რაც პარლამენტში იგეგმება, ყველაფერი არის გაცხადებული, მათ შორის საარჩევნო რეფორმა იქნება ეს თუ კომისია, რომელიც შეისწავლის არჩევნების შედეგებს. დანარჩენი საუბარი არ მიდის ადამიანთა არჩევნებზე, იმიტომ რომ სრულიად არასამართლიანი და არალოგიკურია. ამიტომ ჩვენი მხრიდან ამაზე მზაობა არანაირად არ არსებობს, გამომდინარე აი ამ ობიექტური მიზეზებიდან. ყველაფერი დანარჩენი, რაზეც შეიძლება ვერსიები არსებობს, ჯერჯერობით არ მუშავდება. ალტერნატიული გეგმის შემუშავების შესახებ გუნჩი შეიძლება იციან და აქედან გამომდინარე დეტალური კომენტარისგან თავს იკავებენ. ან პარტიის ხელმძღვანელობა ახალი ტაქტიკის შესახებ რიგითებს საქმის კურსში საერთოდ არაყენებს. ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისია. ეს კრიზისი განსაკუთრებით გიორგი გახარიას მოულოდნელმა გადაწყვეტილებამ გააღრმავა. დიდხნიანი ხვეწნის ფონზე ოპოზიციის დიდი ნაწილი პარლამენტში არ შედის. შესაბამისად, იმისთვის, რომ ახლა პარლამენტი დისფუნქციური არ გახდეს, ქართულმა ოცნებამ საკუთარი გადარჩენისთვის ოპოზიციასთან უნდა იმუშაოს, თუმცა არა ლიდერებთან, არამედ იმ ადამიანებთან, ვისი გადაბირებაც მარტივია. ეს კარი არის ღია, მოპატიჟება რჩება ძალაში. ცალკე ვინმეს გადმობირება არც ყოფილა, არც არის, არც იქნება. ყველა თვითონ საზღვრავს თავის მომავალს. ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი ამტკიცებს, რომ არავის გადაბირება არ იგეგმება. თუმცა ქართულმა ოცნებამ პარტია მოქალაქეები პარლამენტში მას შემდეგ შეიყვანა, რაც საარჩევნო რეფორმის პირობა გასცა. რაც შეეხება პატრიოტთა ალიანსის უკვე ყოფილ წევრებს, მათ პარლამენტში შესვლა იმის გამო გაუმარტივდათ, რომ პარტიული სია ჩახსნილი არ ჰქონდათ და სავარძლები ადგილმონაცვლეებმა დაიკავეს. გადაბირების კვალი, რომ ამ შემთხვევაში ყველაზე კარგად ჩანს, ფაქტია. ვისაც სურვილი აქვს ჩვენი კარი ღია ყოველთვის, ეხლა არ მივდივართ არავისთან იქით და რაღაცა სახვეწარი არავისთან არ არის. კარი ღია ნიშნავს, რომ კარი ღია, იმიტომ არ შევუწყვიტეთ მათ მანდატები, რომ მათ შანსი აქვს შემოვიდნენ პარლამენტში ეხლაც, ერთი კვირის შემდეგაც, ერთი თვის შემდეგაც და სამი თვის შემდეგაც. სოზარ სუბარის ამ განცხადებით ვიგებთ, რომ ქართული ოცნება მანდატების გაუქმებას ისევ არაპირებს. შესაბამისად, არ არის გამორიცხული მართველმა გუნდმა ამ დროში ახალი ინიციატივა დაარეგისტრიროს, კანონის შინაარსი ინტერპრეტაციის საგანი გახადოს და ამით დაუტოვოს ოპოზიციას შანსი გააგრძელოს მუშაობა.
ეს მხარდაჭერა რაც მათ მიიღეს საზოგადოების გარკვეული ნაწილისგან ამ ყველაფერს ჭირდება პატივისცემა და ჩვენი მხრიდან მხოლოდ მისასამებელი იქნება ოპოზიციის დაბრუნება პარლამენტში. ოპოზიციაში ამბობენ რომ ქართული ოცნებისგან არაფერი უკვირთ და არ არის გამორიცხული ძალაუფლების შენარჩუნებისთვის მსგავს ხრიკს მიმართონ. საარჩევნო თემატიკაზე მომუშავე ოპოზიციის წარმომადგენლებს ვკითხეთ, რაც გამოიწვევს ამ ინიციატივის დარეგისტრირება და შეიტანს თუ არ ამ გადაწყვეტილებით ქართული ოცნება ოპოზიციურ ფლანგზე მორიგდისონას. ის ადამიანი, ვისაც ეს თავში მოვიდა, ბუნებრივი აგრძელებს სამართლებრივ თვითნებობას, იმიტომ რომ ეს სრულიად მიუღებელია სისტემურად, გაუმართლებელია სამართლებრივად. სიების გასოცხლება, ეს არის სამართლებრივი თვითნებობა პლუს იმ სისტემის დანგრევა, რა სისტემითაც 2020 წლის 31 ოქტომბრის ოქროვის არჩევნები ჩატარდა. მსგავსი ტიპის ნებისმიერ ინიციატივას აქვს ერთადერთი მცდელობა, ისევ და ისევ შემოიტანონ არეულობა და განხეთქილება ოპოზიციურ პარტიებს შორის. ადვილი, ასე ვთქვათ, განჭვრეტადი არის, რომ ისინი შეეცდებიან გარკვეული საკანონმდებლო ცვლილებებიც კი შეიტანონ, მათ შორის საკონსტიტუციო სასამართლოს გამოიყენონ იმისათვის, რომ მათთვის სასურველი შედეგი დააყენონ, პარტიულ სიებში მყოფ სხვა პირებს მისცენ საშუალება სავაჭროთ და ასევე პარლამენტში მოხვედრას. ჩვენ ესეთი ძალაუფლება გვინახია საქართველოს კონსტიტუციასთან მიმართებაში, საარჩევნო კოდექსი როდესაც მოირგო ქართულმა ოცნებამ თავის თავზე. ქართულ ოცნებას დღეს მანდატები 3/5 აქვს. მას 90 დეპუტატით შეუძლია ერთპიროვნულად საკანონმდებლო ცვლილებები შეიტანოს. კანონი რა არის? კანონი არის სიტყვები. სიტყვები ექვემდებარება ინტერპრეტირებას, ხო? შეიძლება ერთი გამარჯობა 10 კაცმა სხვადასხვანაირად გაიგოს. მას შეუძლია ნებისმიერი ცვლილება შეიტანოს კანონში, იქნება ეს პრინციპებთან სამართლიანობის კავშირში თუ არ იქნება. და ამას ვერავინ ვერ დააზღვევს, ხო? ამიტომ საკითხი ისე კი არ დგას, რა შეუძლია ქართულ ოცნებას. ქართულად ყველაფერი შეუძლია. საკითხი ეგრე დგას, რა დასჭირდება ქართულ ოცნებას. მას თუ დასჭირდა ამის გაკეთება, კანონში შეიტანს ცვლილებებს და ისეთ განმარტებასაც გაუკეთებს კანონს, როგორც მას უნდა, იმიტომ რომ მის ხელშია უმრავლესობა, მის ხელშია სასამართლო და არავითარი დამაბალანსებელი ფაქტორი მას არ გააჩნია. ქართულ ოცნებას რომ შესაძლოა ალტერნატიული გეგმა ქონდა შემუშავებული, ამას რამდენიმე დღის წინ მართველი გუნდის მიერ მიღებული პოლიტიკური გადაწყვეტილებაც მიანიშნებს. როდესაც ოპოზიციის მოთხოვნის მიუხედავად მანდატები მაინც არ გაუქმდა. საპარლამენტო უმრავლესობა მიიღო გადაწყვეტილება ამ ეტაპზე ოპოზიციის წარდგენით არჩეული 51 დეპუტატისთვის საპარლამენტო მანდატების შეწყვეტისგან თავის შეკავების თაობაზე. ფორმულას ინფორმაციით პარტიის მოქმედი თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე ახლა ყველაფერს აკეთებს, რათა ეს სარიელის გამები ოპოზიციის წარმომადგენლებს შეივსოს. ეს შესაძლოა ასეც მოხდეს, თუმცა ოპოზიციის დიდი ნაწილისთვის საერთო გეგმა მაინც არ იცვლება, რადგან ნიკამელიას ფაქტორმა ოპოზიციურ ფლანგზე ახალი პრეცედენტო ერთობის კონტურები გამოკვეთა და მეხუთე რაუნდზე პოლიტიკოსები კონკრეტული მოთხოვნით მიდიან. ჩატარდეს რიგარეშე საპარლამენტო არჩევნები.